თქვენი საარჩევნო სისტემის ალტერნატივა, ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელი, რომლის ინიციატორებიც არიან ფრაქცია რესპუბლიკელებიდან. საარჩევნო სისტემის შეცვლის აუცილებლობაზე საუბრობენ ასევე სხვა პოლიტიკური პარტიები და ინტერპარტიული ჯგუფის წარმომადგენელი არასაპარლამენტო პარტიებიც. Უნდა თუ არა ყველა პარტიას ისეთი კანონი, რომელიც ამბობს, რომ იმდენი კაცი ეყოლება პარლამენტში, რამდენს ხმასაც მიიღებ. Თუ მაინც ჯობია მივიღო 20% და 50% მქონდეს პარლამენტში, აი ეს რომელი ჯობიაზე არის კი. თქვენ ასეც თავაზობთ. ისა ყველაზე სამართლიანი, თუ ვერ ვიღებთ საკონსტიტუციო ცვლილებას უფრო სერიოზული ცვლილების შესახებ.